ერთიანი ნაციონალური მოძრაობი ზუგდიდის ოფისში ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი სანდრა რულოვსის და ნაცატოს ბაღის გამგის ირმა ნაჭყებიას ერთობლივი ბრიფინგი გაიმართა. საქმე ეხება სოფელ ნაცატოს სააღმზრდელო ბაღის გამგის უკანონოდ განთავისუფლებას. დღეს კი როგორც ბრიფინგზე გახდა ცნობილი ზუგდიდის რაიონულმა სასამართლომ გადაწყვეტილება მიიღო ირმა ნაჭყებიას ბაღის გამგის პოზიციაზე აღადგინონ. ჩვენი კორცხელის გამარჯვების შემდეგ 10 დღის შემდეგ ზუსტად გაბატონ ირმა ნაჭყებია იყო განთავისუფლებული სასამართლოში შეიტანა და მოიგო 2 დღის წინ ჩვენ გავიგეთ რომ გაბატონ ირმა იქნება ესე იგი აღუდგება მისი გამგის პოზიცია და ძალიან კარგია. მე ვიბრძვი სამართლიანობისათვის, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს მოეღოს ამ დაპირისპირებას, შუღს, ღვარძლს, ბოლო და ჩვენი შვილების მომავალი იყოს უკეთესობისკენ. შეგახსენებთ, რომ ნაცატოს ბაღის დირექტორი მიმდინარე წელს განთავისუფლდა სამსახურიდან. ის, როგორც თვითონ ამბობს, პოლიტიკური ნიშნით იქნა შერჩეული, რადგან მისი მეუღლე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტია.